Dam cerlobis istoria. Შუმერული ცივილიზაციის მემკვიდრეობა კაცობრიობის განვითარებას შეუქცევად დინამიკას მიანიჭებს. შუმერების მეცნიერებით გატაცებამ სფეროს 360 გრადუსად დაჰკო. წელიწადი 12 თვეთ, დღეღამე 24 საათად. მათი დამსახურებით აზრი დაფიქსირდა ლურსმნული ფრაზით. დრო მოექცა კალენდარულ სისტემაში. კალენდარი მთვარის მოძრაობის ორგანიზებაზე აიგება და ლურსმნული დამწერლობის პრინციპიც მთვარის მოძრაობას გაიმეორებს. ეს მოძრაობა მარჯვნიდან მარცხნივ მიემართება. ტიგროსისა და ევფრატის ნაპირებზე ჩამოყალიბებული ცივილიზაცია ძველ მსოფლიოში ვრცელდება. გაქრება შუმერი, მაგრამ გადარჩება შუმერული ენა და ლურსმნული დამწერლობა. ვიდრე იარსებებს მესოპოტამიური ცივილიზაცია, იარსებებს შუმერული ენაც. მას ისწავლიან ბაბილონშიც. და ელიტარული ინტელექტუალური წრეები შუმერულ ენას წმინდა ენას დაარქმევს. საქართველო ნაწილია ძველი მსოფლიოსი. არქაული დროიდან დღემდე საქართველო აღმოსავლეთის და დასავლეთის შეხვედრის ცენტრია. რა პროცესები მიმდინარეობს ისტორიული კოლხეთის და იბერიის ტერიტორიაზე შუამდინარული ცივილიზაციის პარალელურად? ჩვენი ექსპედიცია აბულის მთაზე ამოდის. შეიძლება თუ არა ასეთი არქიტექტურული მშენებლობა ეწარმოებინა ხალხს, რომელსაც არ აქვს ნახაზის, ანგარიშის, რიცხვის აღნიშვნის სიმბოლოები. ქრისტემდე 3000 წელს დამწერლობა ეგვიპტეში გაჩნდა. ის იეროგლიფური დამწერლობის სისტემა იქნება. ეგვიპტური იეროგლიფები ასეულობით ნიშან სიმბოლოებს შეიცავენ. მათი რაოდენობა 700-800-ამდე ადის. უძველესი ცივილიზაციების კერებში დამწერლობის განვითარების პროცესი ერთი სქემით მიმდინარეობდა. ნახატი, პიქტოგრამა, იეროგლიფი, ანბანი. კოლხურ იბერიული ცივილიზაციაც ევოლუციის ამ გზას იმეორებს. ეს ჭურჭელი 5000 წლისაა. მასში რაღაც გარკვეული ინფორმაციის მატარებელია და რაღაც ინფორმაციის განმოცემა სურდათ მის შემქმნელს. ქართველებს აქვთ ერთი განსაკუთრებული სიტყვა წერაქვი. ამ სიტყვით ხალხურმა მეხსიერებამ ქვაზე წერის ტრადიცია შემოინახა. ასეთი ტრადიციის ნაწილია პიქტოგრამული ნიმუშების მთელი გალერეა, რომელიც ქვაზე ამოკვეთილი ნიშნების სისტემაა. ერთი შეხედვითაც ჩანს, რომ მასში ინფორმაციაა დაშიფრული. ძველი მსოფლიო ქურუმთა გავლენას განიცდიდა. ამ კასტაში გაერთიანებულ წევრებს საზოგადოებასთან კომუნიკაციის გარკვეული რეჟიმი ჰქონდათ. ქურუმები სარგებლობდნენ მაღალი ავტორიტეტით. ამის უპირველესი პირობა მათი განსავლულობა, გამოცდილება და სოციალური ყოფის სწორი ორგანიზება იყო. სავლულთა კასტა ზომავს და წონის სამყაროს ყველაზე ახლოს მდგომი მნათობის, თვარის საშუალებით. თვარეზე დაკვირვებით ურთულეს და უზუსტეს ასტრონომიულ პროგნოზებს აკეთებს. სწორედ სავლული ქურუმების კასტას უკავშირდება დამწერლობის ყველაზე სრულყოფილი ტიპის, ანბანური დამწერლობის შექმნაც. თუმცა ანბანურ დამწერლობამდე კაცობრიობამ კიდევ ერთი ეპოქა უნდა გაიაროს. ეს ეგვიპტური დამწერლობა ახალი ფორმის ცივილიზაციის აღორძინება და ეგვიპტური მზის კულტის დადგენა იქნება. მზის საკულტო სვეტი თავზე პირამიდით ფარაონ სენუსერტ პირველის აგებულია. დღეს სტელა კაიროს იმ ნაწილში დგას, რომელიც ოდესღაც დამოუკიდებელ ქალაქს წარმოადგენდა. ამ ქალაქს ონი ერქვა. მოგვიანებით ჰელიოპოლისი. მისი ასაკი 4000 წელია. აქ ფუნქციონირებდა მზის საკულტო რელიგიური ცენტრი. უძველესი ცივილიზაციის ორი ხალხი ხმარობს მზის კალენდარზე. ეს არის ძველი ეგვიპტელები და ძველი კოლხები და იბერები, ესე იგი. ქართულ სინამდვილეში მზის კალენდარული ეპოქა ქრისტემდე მე-16-მე-14 საუკუნეში იწყება. ეს ის დროა, როცა ეგვიპტელი ფარაონი ეხნატონი პირველ სერიოზულ რელიგიურ რეფორმას ატარებს ეგვიპტეში. მზე მთავარი ღვთაება ხდება. დროის ათვლა მზის კალენდარული დროით იწყება. რა ხდება ეგვიპტური რეფორმების პარალელურად ქართულ სამყაროში? სოფელი მზეთამზე ბორჯომის ხეობაშია. ათასწლეულებია ამ სოფლისთვის სახელი არავის შეუცვლია. როგორც ჩანს, იმდენად ძლიერი და გავლენიანი მზის რელიგიური ცენტრი ფუნქციონირებდა აქ, რომ მეხსიერებიდან მისი წაშლა არ მოხდა. მეოცე საუკუნის 70-იან წლებში არქეოლოგიურმა ექსპედიციამ მზის ტაძრის ქურუმი ქალების საკულტო სამარხები აღმოაჩინა. ქურუმი
ხალები ზის მოხთაების მსახორნი. ისინი ზის მოხთაების მსახორებნი და ყველა ეს აქსესუარი, რომელიც სამეტრინაშია წარმოდგენილი, სწორედ ზის მოხთაების განასახიერებს. სად შეიქმნა პირველი ანბანური დამწერლობა? ვინ მოახერხა ასობით სიმბოლო სულ რაღაც 27-30 ასონიშნამდე დაეყვანა და აზრი ასე მარტივად დაეფიქსირებინა? ასეთი სემიტური მოდგმის ხალხით დასახლებული ქალაქი სახელმწიფო უგარიტია. ეს ქალაქი ბიბლუსია. ოდესღაც კვიპაროსების ვაჭრობით სახელგანთქმული ქალაქი. სხვადასხვა ფინიკიასთან ურთიერთობის ტრადიცია ქართველებსაც ჰქონდათ. ჩვენს ლიტერატურულ ძეგლებში ძალიან პოპულარული ლიბანის ნაძვი ბიბლუსიდანაა წამოღებული. სვეტიცხოვლის პირველი ტაძარი სწორედ ამ ხის მასალითაა აგებული. ლიბანის ნაძვიც მინდა ხედი თვლებოდა. 1923 წელს არქეოლოგებმა აქ უმნიშვნელოვანესი არტეფაქტი აღმოაჩინეს. თანმიმდევრობით დალაგებული ნიშნების მწკრივი, რითაც ბიბლუსელი მონარქის, აჰირამის სარკოფაგის თავსახური იყო შემკული. სარკოფაგი ახლა ბეირუთის ნაციონალურ მუზეუმში დგას. You have an inscription starting on sarkophagis tsertsera akhidan itsqeba da tavsakhuris mtel sigrdzes miuqoba is tsivilizatsiis istoriashi pirveli ambanuri damtserlobis nimushia akhiramis sarkophagi pirveli artefaktia romelis kristemde meate saukuneshi ambanuri damtserlobis arsebobas adasturebs damtavrda lursnuli damtserlobis epoka da katsobriobam ambanuri damtserlobit daiqos sargebloba იქმნება ანბანური მწკრივი და ასონიშნები რიცხვითი მნიშვნელობით ფორმირდება. რას უნდა ნიშნავდეს ეს? რა კავშირი აქვს ასოებს რიცხვებთან? ანბანში ასონიშანი ერთდროულად გერის სიმბოლოც არის და რიცხვის სიმბოლოც. ანბანური დამწერლობის არსი უკავშირდება კალენდარს, კალენდარო დროჟამის კალენდარულ აღრიცხვას. გამოდის, რომ ანბანი არა მხოლოდ ლინგვისტური მიღწევა იყო ფინიკიელების, არამედ ერთდროულად ეს ანბანი მათემატიკურ და კალენდარულ ფუნქციასაც ასრულებდა. სემიტური სამყარო მთვარის კულტის პროტექტორატის ქვეშ ცხოვრობდა, ამიტომ ანბანური დამწერლობაც მთვარის ღვთაების ზოომორფული სიმბოლოთი ხარის გამოსახულებით დაიწყო და მთვარის ღმერთის სინის აღნიშნით დაამთავრა. ანბანის დასასრულის აღნიშნელი ჯვრის სიმბოლო გახდა. ქართულ ასომთავრულს ან ასონიშანი იწყებს. ის ბაბილონური მთვარის ღმერთია. დროისათვის მთვარის ციკლებით, მთვარის ღმერთის ზვარაკი ხარი ამთავრებს. ქართულ დამწერლობას ქვია ხუცეს და ქურუნთა დამწერლობა, იმიტომ რომ ქურუნები შექმნილია. ფარნავაზ არაფერი არავითარი დამწერლობა არ შეუქმნია. შემოიღო ხანმეტური. ცხრეთის ჯურის ტაძრის წარწერებში ხანმეტური კიდე ცოცხალია, მაგრამ მე-7 საუკუნის შემდეგ უკვე ხანმეტური აღარ არსებობს და ახლა ჩემბატონო კახურად ლაპარაკობ. კახური ქართული არც ხანმეტური იყო და არც ჰაემეტური იყო და ახლა კახური მასე გაერესა. მაგრამ ჰაემეტური მაინც ჭაჭანებს. ჩვენი ექსპედიცია უკანაფშავში, გოგოლაურთა ხევის ბერთან, 1800 მეტრის სიმაღლეზე ამოდის. ქართულ სინამდვილეში დღემდე ფუნქციონირებს ხუცესთა ინსტიტუტი. ეს ხევის ბერთა კასტაა. ფილიპე ბაღიაური, 9 საუკუნეზე მეტია, ხევის ბერის მოვალეობას ასრულებს ხატში. ახლა საახალწლო სარიტუალო ლოცვისთვის ემზადებიან. ხევის ბერი ასკეტი ბერივი ცხოვრობს. მის სახლში შესვლა ყველას არ შეუძლია, თავადაც ერიდება ბევრ ხალხთან ურთიერთობას. ხატი ხევისბერის სახლიდან 3 კილომეტრითაა დაშორებული და ის მთის წვერზე დგას. პროცესია, რომელიც ხატისკენ მიემართება, ხატის ყმებისგან შედგება. ხევისბერობა მემკვიდრეობით არ გადაიცემა. ის ხატისგან გამორჩეული პერსონაა. მისთვის საკმოს მართვა ხატის დავალებით სრულდება. ის ისმენს უზენაესის ხმას და ამ ხმის კარნახით მოქმედებს. რიტუალი საკრალურია. მდუმარე ხევისბერი ჯერ სანთლებს ანთებს. სანთლების რაოდენობა 365-ია. ზუსტად იმდენი, რამდენი დღეც არის წელიწადში. მდუმარე ხევისბერი ლოცვას ყველა 365-ვე სანთლის ანთების შემდეგ იწყებს. შენი მონანი ვარ შენ ყველანი. შენ ამს გაგემარჯება, გამარჯვებული ხარ. შენ ამს გაგემარჯება, დიდო უფალო, ქრისტე ოძევო ღმერთისაო. შენ ამს გაგემარჯება, წმინდაო გიორგიო, ქმოდის გოერო, ურემზე გამომბულო ქრისტისათვის, ქრისტის დალიცათვის. როდიდან მკვიდრდება ახალი წლის ღამეს ხევისბერის მიერ 365 სანთლის ანთება, არავინ იცის. სავარაუდოდ ეს ეგვიპტური კალენდარული დროის შემოღებიდან მომდინარეობს.
მაშინაც კი, როდესაც ნაკიანია წელი, ხევისბერი მაინც 365 სანთელს ანთებს. ქართველ სწავლულ ქურუმთა კვალს ჩვენი ექსპედიცია ბულგარეთში. პეტრიწონის ქართველთა ლავრაში ჩამოხევს. ლავრა მე-11 საუკუნეში ქართველი მეცენატის და სამხედრო მოღვაწის გრიგოლ ბაკურიანის მიერაა დაარსებული. სწორედ აქ მოღვაწეობდა ქართველი განმანათლებელი, ნეოპლატონიკოსი, იოანე პეტრიძე, მანგანის აკადემიის კურსდამთავრებული, სავანის კედლებში საკმაოდ წარმატებულ საგანმანათლებლო ცენტრს ქმნის. ნეოპლატონიკოსი ფილოსოფოსის წყალობით, მონასტერში დღემდეა შემორჩენილი ჩვენთვის საინტერესო ერთი გადმოცემა. ეს მონასტრის სატრაპეზოა. მე-11 საუკუნის სამონასტრო კომპლექსისთვის მოულოდნელი ფრესკებით. აქ ათენის ფილოსოფიური სკოლის წარმომადგენლების პორტრეტებია. პლატონი, პლუტარქე, არისტოტელე, სოკრატე, სიბილა. ქრისტიანულ ტრადიციაში ათენის სკოლის ფილოსოფოსებს ქრისტიანობამდელ ქრისტიანებს დაარქმევენ. ეს ქართველი ქურუმის სახეა, იმ კაცის, რომელმაც შექმნა ქართული ასომთავრული ანბანი. მე-17 საუკუნეში რესტავრაციის ჩატარების შემდეგ ქართული წარწერები ბერძნული წარწერებით შეცვალეს. ქართველი წმინდანი და განმანათლებელი ილარიონი მცირე აზიაში, ოლიმპოს მთაზე შეხვდა ანბანის შემდგენელ ძმებს, კირილესა და მეთოდეს. სწორედ ილარიონ ქართველი დაეხმარა მათ გლაგოლიცას ტიპის ანბანის შექმნაში. ჩვენ სამეცნიერო წრეებში თვლიან, რომ გლაგოლიცა ნუსხა ხუცური ანბანის საფუძველზეა შედგენილი. ასომთავრულ ანბანში ასონიშნების სახელდების, დაჯგუფების პრინციპები, მათი რიგითი და რიცხვითი მნიშვნელობები განაპირობებს ამოვიკითხოთ ანბანში წარმართული ღმერთების პანთეონი, მზის და მთვარის უძველესი კალენდრები, ძველ მსოფლიოში აღმოჩენილი, შექმნილი და დღემდე მოქმედი მთვარის ციკლები და მზის დეკადები. ასომთავრული ანბანი ათეოლოგიის წელია მათემატიკოსთა და ასტრონომთა კვლევის ობიექტად იქცა. ასონიშანი დონი. ის ანბანურ მწკრივში რიგით მეოთხეა. მისი რიცხვითი მნიშვნელობაც 4-ია. სქემა ერთი შეხედვით მარტივია, თუმცა მისი გეომეტრიული ნახაზი, მათემატიკური ფორმულა და ასტრონომიული ფუნქცია სრულიად მოულოდნელი დასკვნის გაკეთების საშუალებას იძლევა. დონი სამი ასონიშნისგან შედგება. ქურუმთა სწავლების მექანიზმი ასონიშნების გრაფიკულ სიმბოლოებს, მათი რიგითი და რიცხვით მნიშვნელობების ჯამს ასტრონომიული გამოთვლებისთვის იყენებს. ანბანის ასონიშნების სათვალავები კალენდარულ სისტემაში თავის ფუნქციას შეასრულებენ. ქართულ ასომთავრულ დონში განსხეულებული არის და ჩადებული არის მზის ეკლიპტიკაზე მოძრაობის მთელი სისტემა. იმიტომ რომ თუ იცი შენ ზედა კულმინაცია, ბუნებრივია თქვენ იცით ქვედა კულმინაციაც, იმიტომ რომ ამას ელემენტარულად ნიშნის ამოტრიალება სჭირდება. აქედან გამომდინარე თქვენ ისიც იცით რომ გაზაფხულის დღეღამსწორება არის სადღაც მარტში და თქვენ ისიც იცით რომ როდესაც ზებუნიობიდან ნაბუნიობიდან უბრალოდ ზაფხულის ნაბუნიობიდან როდესაც თანდათანობით მზე ეშვება ქვევით, ზამთრისაკენ მიემართება, მერე მოდის უკვე შემოდგომის დღეღამსწორება. პირველი წაეკუთვნის ქართულ ამბანში მთვარეს, მეოთხე ეკუთვნის მზეს. რატო? იმიტომ რომ ან არის მთვარის ღმერთი, დონ არის მზის ღმერთი. დონი სხვადასხვა დგომით შუმერულ და ეგვიპტურ სამყაროში მრავლად გვხვდება. ის ხან სამეფო რეგალიის ნიშანს წარმოადგენს, ხან გარდაცვლილთა სამყაროს. ეგვიპტეში ამობრუნებული დონი ქვესკნელის ნიშანია. კიდევ უფრო დიდი მოულოდნელობა ესპანეთში გველოდა. კანჩო რუანო ესპანეთის და პორტუგალიის საზღვარზე მდებარე ბადახოსის პროვინციაშია. ეს არქეოლოგიური ძეგლი ქრისტემდე მე-6 საუკუნის მზის საკულტო ტაძარს წარმოადგენს. ეს ნიშანი ტაძრის იატაკზეა, საკურთხევლის წინ. ის ქართული ასომთავრული დონის კოპიოს წარმოადგენს. ყველაზე დიდ ყურადღებას იწვევს ეს ადგილი. ეჯგარეშია, რომ ეს საკურთხეველია. ამ ადგილას მსხვერპლ შეწირვის რიტუალი სრულდებოდა. ადგილი ცოტა ამოწეულია, ალბათ აქ ხდებოდა რიტუალი. ელაგა სურნელოვანი ზეთი, აქ თიხის თასი იდო, ფერფლის შესაგროვებელი. როგორ აღმოჩნდა ქართული ასომთავრული დონი ესპანეთში? ეგებაკ დონის გამოჩენა იმ მიგრაციულ პროცესებს უკავშირდება, რომელიც სავარაუდოდ საქართველოდან ცენტრალური ევროპისკენ მოხდა. რას ამბობს ამაზე ჩვენი ისტორიოგრაფია?
მათ შორის მეათე საუკუნის სწავლული ბერი გიორგი მთაწმინდელი. ის ფრაზა, რომელსაც მოიხმობს გიორგი მთაწმინდელი, რომ ასმიოდა მას არამცირედნი ქართველთა ნათესავნი იმყოფებოდნენ სპანიათ, ეს ყოველგვარ, ასე ვთქვათ, არარეალისტურ საფუძველს მოკლებულია. ის არის ნამდვილ ჭეშმარიტ უწყობაზე დამკვიდრებული. საქართველოს ტერიტორიაზე, მე ვიტყოდი ქართლის გულში, აღმოჩნდა დამწერლობის ნიმუშები, რომლებიც თარიღდება ძველი წელთაღრიცხვის მე-11, მე-10 საუკუნით. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. და აი ამ ვითარებაში ბუნებრივია ისმის კითხვა. ჰქონდა ჩვენ რაღაც მონაცემები, რომ საქართველოში დამწერლობა იყო უფრო ადრე, ბევრად უფრო ადრე, ვიდრე ჩვენ აქვს წერილობითი წყაროები. ძველი ადამიანის მასწავლებელი კოსმოსია. ადამიანსა და კოსმოს შორის განსაკუთრებული დიალოგი იმართება. ძველი ადამიანი აკვირდება ფრინველების გადაფრენის ფაქტსაც კი. და იქვე ამბობს, რომ ნებისმიერი მოძრაობა სამყაროში თვარის ან მზის მოძრაობის მიმართულებით ხდება. გაზაფხულის ბუნიობიდან შემოდგომის ბუნიობამდე. ეს მოძრაობა სპირალურად და უსასრულოდ მეორდება. ამ მოძრაობაში ჩართულია მთელი სამყარო. ასტრონომია და მათემატიკა ამ მოძრაობის აღწერას იწყებს. შედეგებს კი აფიქსირებს წერილობით. წელიწადი უნდა დაიწყო უსათუოდ გაზაფხულის ბუნიობის ჟამს. ტროპიკული წელიწადი ეწოდება მას, ეს ასტრონომიული წელიწადი. გაზაფხულის ბუნიობის ჟამს უნდა დაიწყო შუაგზაზე ხარ. შემოდგომის ბუნიობა წლის პირველი ნახევრის ხანგრძლივი პერიოდი დამთავრდა, წლის მეორე ნახევრის ნაკლებ ხანგრძლივი პერიოდი დაიწყო. იმიტომ რომ დედამიწა ჩვენ ბოდენ არის თან ერთნაირი სისწრაფით არ მიხვდეს მზის გარშემო, არამედჯერ მიხვდეს შედარებით ნელა და მერე შედარებით სწრაფად. ქართული დამწერლობის საიდუმლო მხარე მისი სამი სხვადასხვა კონსტრუქციაა: ასომთავრული, ნუსხახუცური, მხედრული. ეს ერთი ხალხის დამწერლობის სამი განსხვავებული ტიპია. სამყაროში აღიარებული 14 ანბანიდან მხოლოდ ქართული ანბანია, რომელსაც სამი სრულიად განსხვავებული ფორმის მიუხედავად პარალელურად არსებობის ისტორია აქვს. დღეს ნუსხახუცური ანბანი საეკლესიო სარიტუალო მსახურებისას გამოიყენება. მხედრული დამწერლობით ვსარგებლობთ უკანასკნელი ასწლეულები. სამწუხაროდ ქართული დამწერლობის ყველაზე არქაული ფორმა, ასომთავრული, საყოველთაო ხმარებიდან ამოღებულია. და თელი ამ საუკუნების მანძილზე ამ ანბანებს, ამ შრიფტებს ერთმეორისათვის ხელი არ შეუშლიათ. ეს დავათის სტელა ბარელიეფზე მთავარ ანგელოზებს, მიქაელსა და გაბრიელს ეტრატზე ამოკაწრული ასომთავრული ანბანი ხელში უჭირავთ. ეს საქართველოში აქამდე აღმოჩენილი ყველაზე ძველი ანბანური მწკრივის ნიმუშია. ის 367 წლით დაათარიღა მეცნიერებამ. თუმცა ქრისტიანული ხანის წარწერიანი პირველი ძეგლი დმანისში აღმოჩნდა. ქართველი პალეოგრაფების ერთი ნაწილი თვლის, რომ ქრისტიანული ხანის ყველაზე ძველი ასომთავრული წარწერაა. შესაძლებელია არქეოლოგიური არტეფაქტების სიმცირის გამო ქართულ მკვლევართა ერთი ნაწილი ქართული ასომთავრულის წარმოშობას ქრისტიანული რელიგიის მიღებას უკავშირებს. ჩვენი ექსპედიცია კახეთში ნეკრესის ნახალაქარის ტერიტორიისგან მიდის. ნახალაქარის ერთი ფრაგმენტი ნეკრესის კვადრატია. მკვლევართა აზრით ეს მზის ტაძრის ნანგრევებია. როგორც ჩანს, აქ მზის ტაძარი იდგა და საკმაოდ ღონიერი საკულტო ცენტრი ფუნქციონირებდა. ნახალაქარის კიდევ ერთი ფრაგმენტი ტყეშია მოქცეული. ამ ადგილზე ყოფილა, ვიდრე აშენდებოდა მარანი, სამაროვანი, და ეს სამაროვანში დაკრძალული ადამიანები არაქრისტიანული წესით. ანუ ძალიან დიდი ალბათობაა, რა თქმა უნდა, ვიფიქროთ, რომ სწორედ აი ამ სამაროვნიდან მომდინარეობს ეს ქვები. ქრისტიანულმა ეკლესიამ რამდენიმე ცნობილი აუტოდაფე გაუმართა ხელნაწერებს და წიგნებს. ასე იყო მე-5 საუკუნეში, როდესაც დაწვეს ქართული ეკლესიის ცნობილი მოღვაწის მობიდანის შრომები. მე-18 საუკუნეში გაანადგურეს ვეფხისტყაოსანი. დაკარგულია ქართული სახელმწიფოებრიობისთვის მნიშვნელოვანი ნებროთის წიგნი, რომლის წაკითხვის შემდეგ მეფე მირიანი მთლიანად იცვლის მსოფლმხედველობას. დაკარგულია სამეფო ოჯახის საკუთრებაში მყოფი მეორე წიგნიც, შემეცნებათა მატიანე.
ისტორიული გადმოცემით ფინიკიური ანბანი საბერძნეთში პირველად ფინიკიელმა უფლისულმა კადმოსმა ჩამოიტანა. ამ ღვაწლისთვის ღვთაების პატივი მიაკუთვნეს კადმოსს და საბერძნეთის საკულტო ცენტრში დელფოსში კადმოსის სახელობის სამისნო ააგეს. ეს ქრისტემდე მეცხრე საუკუნეში უნდა მომხდარიყო. ისტორიოგრაფიაში დაცულია ერთი მნიშვნელოვანი ინფორმაცია. დელფოსში ანბანის შექმნისთვის და მისი რეფორმისთვის შეიქმნა ქურუმთა საგანგებო კომისია, სადაც ქართველური ტომების წარმომადგენლებიც ესწრებოდნენ. ბერძნების მხრიდან კომისიაში მწიგნობარი მოხელეები, პალმედი და სიმონიდი შედიოდნენ. ქართულ მხარეს მითა მესხი და მისი დელეგაციის წევრები წარმოადგენდნენ. სხდომები მიმდინარეობდა დედოფლის სასახლეში. მითა მესხი ანბანის რეფორმატორთა შორის ერთადერთი არაელინი იყო. ვინ არის არაელინი მითა მესხი? რას ამბობენ მასზე ისტორიული წყაროები? ევროპულ ისტორიოგრაფიაში პირველად გერმანელი მკვლევარი ჰიუგო ვინკლერი ალაპარაკდა, რომ ფრიგიის ლეგენდარული მეფე მიდასი და მითა მესხი ერთი და იგივე პიროვნება იყო. ფრიგიის მეფეთა და მესხთა ტომების სამეფო დინასტიური სახელების მსგავსება ხელისგულზე იდო: ბაბუა, ბუბუ, მითა. სავარაუდოდ ესენი ქართული ტომების პირველი მეფეების სახელებია. მესხ მეფეთა არსებობას და მათ სამხედრო გამოცდილებას პირველად ასურული ლურსმნული ტექსტები ახმოვანებენ. ეს ქრისტემდე მე-12 საუკუნეში ხუთი დაუმარცხებელი მესხი მეფის ამბავია, რომლებმაც 20,000 კაციანი ჯარით კათმოხის მიწა-წყალზე სასტიკი ბრძოლები გაუმართეს ასურეთის მეფე ტიგლათ-პილესერ პირველს. ქურუმთაძრემ, რომელიც ასომთავრული ანბანის პროექტზე მუშაობდა, დროისათვლად ძველ მსოფლიოში გამოყენებული ბაბილონური მთვარის და ეგვიპტური მზის კალენდარული სისტემების სინთეზით მოახდინა. ამ სინთეზის შედეგად ასომთავრულ ანბანში ასონიშნების სპეციალური საინფორმაციო ჯგუფები შეიქმნა. ან მთვარის ღმერთს ნიშნავს ძველ ბაბილონში. ის ქართული ასომთავრულის პირველი ნიშანი და მთვარის იდეოგრამაა. ანის რიცხვითი მნიშვნელობა 1-ია. რიგითი ნომერიც 1. ასეთია შუმერულ აკადური ლურსმნული დამწერლობით ან მთვარის ღმერთი. ასეთი იყო ბაბილონში ან ღმერთის აღნიშვნა. სხვათა შორის იგივე ლურსმნული ნიშნით აღინიშნებოდა ილმარცვალიც, რომელიც ზოგადად ღმერთს ნიშნავდა. ხარის შუმერულ აკადური ლურსმნული დამწერლობა ასეთია. ქართული ასომთავრული ხარი გამოიყურება ასე. ფინიკიურ ანბანში 21 ასონიშანია და ყოველი მათგანი მთვარის დღეა. მაგრამ ფინიკიურ ანბანს მთვარის ასტრონომიულ 28 დღემდე, 7 დღე, ანუ მთვარის ფაზის 1 შვიდეული აკლდება. ქართველმა სწავლულებმა მთვარის სრული ასტრონომიული ციკლი დააფიქსირეს ანბანში. მთვარის ღმერთის, ან ასონიშას, 21 დღის, მთვარის ფაზების აღმნიშვნელი 21 ასონიშნის ინფორმაციულ ჯგუფს 7 ასონიშანი მიუმატეს. ეს ასონიშნები მთვარის ღმერთის ორეულის და მისი ღვთაებრივი ზვარების ხარისგან წარმოებული ასონიშნების ჯგუფია. დასრულდა მთვარის ხილული მოძრაობა ცაზე. გავიდა 28 დღე. ახლა დღენახევარი მთვარი ცაზე აღარ გამოჩნდება. მთვარის ამ უხილავი ფაზის ერთ დღეღამეს შთამბეჭდავის სახელწოდებით ძილ ასონიშნით აღნიშნავს ქურუმთა გასტა. ორი დღე ხო არ ჩანს მთვარე და აი ეს ძილს არის მიცემული. ჩემო ბატონო, აღა უმთვარო ღამია და დასაძინებლად არის წასული, რომ ახალ მთვარემ მოკვდა მთვარემ ისე დაამთავრა თავის ისე და მერე ისე იბადება ახალი მთვარე. მომდევნო ღამეს ძილიდან გამოსული მთვარე ცაზე ნაწილობრივ გამოჩნდება. მთვარის ამ ფაზას ძილ ასონიშნის გეომეტრიული ნახაზი აღწერს. მთვარის კალენდარი მზის წელიწადზე ხანმოკლეა. მთვარის თვე 29 დღე ნახევარი გრძელდება. ამიტომ მთვარის წელიწადის ხანგრძლივობა 354 დღეღამეა. მზის კალენდრის 365 დღეღამეზე სწორება 19 წელიწადში ერთხელ ხდებოდა. ამას ქართულ ასომთავრულში ასონიშანი რა ეახწერს. ქართული ანბანის 19 ასონიშანი რაე ეგვიპტური მზე ღმერთია. მზეღმერთი ეგვიპტური იეროგლიფებით სამგვარად იწერებოდა. ჩვენ მესამე იეროგლიფზე შევჩერდებით. ის ორი ნაწილისგან შედგება: ბაგისა და მკლავისგან. პირი ეგვიპტურად იკითხებოდა რა. მკლავის იდეოგრამა ეგვიპტურად გამოითქმებოდა ე. რასა და ეს შეერთება რა ეს გვაძლევს. ეს ყველაზე მოძრავი იდეოგრამაა ასომთავრულში. ის უკიდურესად დინამიკურად მოძრაობს და მისი მოძრაობა ბორჯღალს ემსგავსება.
ძველ მსოფლიოში რიცხვი 19 საკრალური რიცხვი იყო. არსებობდა მთვარის და მზის კალენდარული 19 წლიანი, ეგრეთ წოდებული მეტონის ციკლები. 19 წელიწადში ერთხელ მზისა და მთვარის კალენდარული დღეების სწორება ხდება. მთვარის 19 წლიანი ციკლი დღემდე მოქმედებს სამყაროში და მართლმადიდებლური ყველაზე დიდი დღესასწაულის. აღდგომის გამოთვლაც დღემდე მთვარის 19 წლიანი ციკლით ხდება. მზის ეგვიპტური კალენდარი ძალიან საინტერესო დაისახება ქართული ასომთავრული ანბანის მსგრივში. მზის კალენდარული წელიწადი 12 თვეა. მზის წელიწადის 12 თვეს ანგარიშობს ასომნიშანი ლასი. ლასი მე-12 ასომნიშანია. მისი რიცხვითი მნიშვნელობა 30-ია. ეს ეგვიპტური მზის კალენდრის ფორმულაა. წელიწადში 12 თვეა და ყოველ თვეში 30 დღე. ეგვიპტეში 365 დღიანი მზის კალენდარული ციკლი რომ შესრულებულიყო, 360 დღეს 5 დღე, ეგრეთ წოდებული ეპაგომენი ემატებოდა წლის ბოლოს, რომელიც დიდი საახალწლო დღესასწაულით აღინიშნებოდა. ასომთავრული ანბანის კალენდარული სწავლებით 360 ემატებოდა 5 დღე, 5 ასომნიშანი. ამ ფორმულაში ასომთავრული ანბანის ყველა 35-ვე ასომნიშანი მონაწილეობს. მაგრამ როგორ და სადამ ატებდა ქართული კალენდარი 360 დღეღამეს 5 დღეს, რომ შესრულებულიყო მზის სრული 365 დღიანი ციკლი? ეს ასომთავრული ვინის ფუნქციაა. მისი რიგითი და ანბანური სათვალავი 6-ია. გრაფიკული გამოსახულება უსწორმასწორო სასწორი. უსწორმასწორო სასწორია გამოსახული, რატომ ეს იგი პირველ ნახევარი ხო ხედავ სუბუქია და აქ უნდა დავუსტო 5 და 6 დღე სწორედ, იმიტომ რომ გაწონა სწორდეს და შევიდეს ზე შემოდგომის დღეღამსწორობის სასწორის თანავარსლავეთში. იმიტომ ეს სასწორი გამოსახული. რადგან წელიწადის პირველი ნახევარი უფრო ხანგრძლივია ვიდრე წლის მეორე ნახევარი, ამიტომ 5 ან 6 ეპაგომენი წლის პირველი ნახევრის 6 თვეს ემატებოდა. ეს ქართულ სწავლულთა უპირატესობა იყო თავისივე ეგვიპტელი კოლეგების მიმართ. ქართულმა ქურუმებმა წელიწადის დროის ხანგრძლივობის სხვადასხვაობა ანბანში გააფორმეს. ქართული ასომთავრული ანბანი კალენდარულ წელიწადს გაზაფხულის ბუნიობით იწყებს, როცა მზე ვერძის ზოდიაქოში შედის. კალენდარული წელიწადი მთავრდება მაშინ, როცა მზე თავის მსვლელობას თევზის, ანუ ლასის ზოდიაქოში დაასრულებს. წელიწადის დაწყება 1 იანვარს შეიძლება. და ეს პირველი იანვარი. პირველი იანვარს სენატორები იწყებენ სამუშაოს. იწყებენ სამუშაოს შესრულებას. თავის საქმიანობის დასაწყისი. იმარა რა შუაშია რომ აი სენატორები. ისინი როდის იწყებენ თავისი მოვალეობის აღსრულებას. არ შეიძლება ასეთი რამის გაკეთება. ცივილიზაციას გადარჩენა უნდა. ამაში ასაკრა. ასტრონომიული ცოდნის სრულყოფილი ფორმულა ქართული ასომთავრული ანბანის 31 ასომნიშანი წილია. ქართულმა სწავლულებმა თავდაპირველადვე მზის კალენდარი 4 წლეულებად დახვეს. 4 წელიწადში 1 მე-3 წელი ნაკიან წლად გამოაცხადეს. ეს უმარტივესი არითმეტიკა წილის რიცხვების ჯამია. მაგრამ წილის რიცხვითი მნიშვნელობა 4000-ია. 4000 იგივე 4-ია. ასე ანგარიშობს ძველი სამყარო ათასეულებს ერთეულებად. ამას პითაგორიანული მოძღვრებაც და ბიბლიური ტექსტებიც იზიარებს. მზის კალენდრის 4 წლეულებად დაყოფას მოგვიანებით იულიანური და გრიგორიანული კალენდარული სისტემებიც გაიმეორებს. ოღონდ ერთი განსხვავებით, ნაკიანი წლის ფუნქციას 4 წლეულის მე-4 წელს მიანიჭებენ. 4 წელიწადში ერთი ნაკიანი წლით დროის ასეთი ათვლა ტროპიკული წელიწადის ხანგრძლივობას 11 წუთით და 14 წამით აგემატება. ამ განსხვავებამ საუკუნეების განმავლობაში დააგროვა 14 დღიანი სხვაობა და თანამედროვე მსოფლიომ გრიგორიანული კალენდრის კორექციის საფუძველზე 14 დღით შეცვალა დროის ათვლა. ამიტომაც გვაქვს 1 იანვარს ახალი წელი და 14 იანვარს ძველით ახალი წელი. როგორც ჩანს ქართულმა სწავლულმა ქურუმებმა, 11 წუთის და 14 წამის ცდომილების ჯამი იმ ძველ დროშივე იანგარიშეს. მათი გათვლით ერთი დღეღამის მეტობა 128 წელიწადში ერთხელ გროვდებოდა. ამიტომ 128 წელიწადში არა 32, არამედ 31 ნაკიანი წელი დაუშვეს. ეს იმას ნიშნავდა, რომ 128 წლიანი ციკლის ხანგრძლივობაში ერთი 4 წლეული უნაკოდ უნდა წასულიყო. იულიანური კალენდარი არ არის ზუსტი. 128 წელიწადში უშვებს ერთი დღეღამის შეცდომას. თითქოს არაფერი, მაგრამ ეს გროვდება ყოველ 128 წელიწადში. ამას ასწორებს ქართული ანბანი.
ქართული ამბანის მზის კალენდარი 32 ნაკიან წელიწადს კი ანგარიშობს 120 ყოველ 128 წელიწადში ანგარიშობს 31 ნაკიანს და ეს არის ძალიან სუსტი რამდენად სუსტი ფარნავაზ მეფის წარწერაში მითითებულია თარიღი 100000 წელიწადი რას ნიშნავს ქურუმებმა იციან რომ ეს არის 100000 წელიწად ქართული ამბანის მზის კალენდარული სიზუსტე 100000 წელით არის განმარტებული. ეს თითქმის 100000 ვიასებე. ტროპიკული წელიწადის კალენდარი ასე გამოიყურება. 365 დღე ღამე, 5 საათი, 48 წუთი, 46 წამი. ქართული მზის კალენდარი კი ასე გამოიყურება. 365 დღე ღამე, 5 საათი, 48 წუთი, 45 წამი. აქ განსხვავება მხოლოდ ერთი წამია. ომარ ხაიამის მე-11 საუკუნის კალენდარით ტროპიკული წელიწადის ხანგრძლივობა 19 წამით სტომილებით არის განსაზღვრული. მაიას კალენდრით 17 წამით. ესე იგი, ქართული ანბანური დამწერლობა ურთულესი კალენდარული ანბანური დამწერლობა, რომლის მსგავსი კაცობრიობა არ იცის. მეცნიერთა ნაწილი თვლის, რომ ქართულ ანბანში თავდაპირველად 35 ასო-ნიშანი იყო. ჰაე და ჰოე მოგვიანებით დაემატა. შემოიღო თუ არა ქართული ანბანი, შემოამოქმედა 128 წლიანი პერიოდი, ანუ ქართული წელთაღრიცხვა დაიწყო მზის ყოველწლიური კალენდარული სისტემით. ქართალთა დროცა გვაქვს. კალენდარიც აგვაქვს, დროისათვის ათვლაც აგვაქვს. ქართული წელთაღრიცხვა გვაქვს, მზის კალენდარული წელთაღრიცხვა. გათავდა. უძველესი ქართული კალენდარული თვეების დასახელებებიდან მხოლოდ 11 მათგანს მივაკვლიეთ. ახალწლისა, სთუელისა, ტირისკნისისა, ტირისდენისა, სურწყუნისისა, აპნისისა, მიჰრაკანისა, ანუ მარიალისა, იგრიკისა, ვარდობისა, ქუელთობისა, არდადეგისა. ქართველები გადავედით ქრისტიანულ წელთაღრიცხვაზე ახალი წელთაღრიცხვის 300 წელს. პირველი ქრისტიანული წელთაღრიცხვა კაცობრიობისა არის ქართული ქრისტიანული წელთაღრიცხვა, რომელიც აგრეთვე დაფარულად დევს ქართულ ამბანში. ქართული ამბანი მოდის და ფარნავაზის დროს შეიცვალა. იმიზოს ეს ყველაფერი გათვლილია ქურუმებს 100000 წლეულებზე. აი, ხუმრობა საქმეა. სიტყვა ანბანი პირველი ორი ასო-ნიშნის გაერთიანებითაა მიღებული და მას მთელ მსოფლიოში ასეც უწოდებენ. შუამდინარული ცივილიზაციის უმაღლესი ღვთაება სინ, იგივე ნანამთვარის ღმერთი და მზის ეგვიპტური საკულტო პანთეონი ქართველი სწავლულების წყალობით ერთიანდება. ამ სინთეზის შედეგად ჩამოყალიბდა ქართული კალენდარული სისტემა. კალენდარი დადასტურებულია ქართულ ორიგინალურ ძეგლში. ეს ძეგლია ქართული ასომთავრული ანბანი.